კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო მედიის დღის არხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას და სტუდიაში ერთიანი ნეიტრალური საქართველოს წევრს ბატონ შაქარაშვილს მასპინძლობთ გამარჯობა. მოგესალმებით, გილოცავთ ახალ სტუდიას და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ბატონ ვადოსთან ერთად ჩვენ ახლა მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს გამოვეხმაურებით, მაგრამ ალბათ ის მოლოდინი, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდის მიწურულს უკავშირდება და რაღაც დარჩა ერთ დღეში უკვე ამ კვირის ბოლოს არჩევნები გველოდება. ამ ყველაფრის ფონზე ალბათ უნდა გთხოვოთ შეფასება პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, ვიცით რომ საქართველოს სახელმწიფო დელეგაცია დანიის დედაქალაქშია და ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მე-7 სამიტში ღებულობენ მონაწილეობას. ეს გლობალური პოლიტიკის ჭრილში და ეს იმ ფონზე, როდესაც ჩვენ აქ შიდა პოლიტიკური ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ერთი ნაბიჯი უნდა გადავდგათ. აი ამ ჭრილში პირველ რიგში დელეგაციის შეფასებას გთხოვთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ჩვენთან მიმდინარე მოვლენებს. კი ბატონო, ერთი თხოვნა მექნება, გუშინ 1 ოქტომბერი იყო და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ეს მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში. ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც ეს დღესასწაული და ზეიმია, მართალია ქართული საზოგადოების ღირსეულმა ნაწილმა, ქართველმა ხალხმა იცის, რომ ეს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლა არ არის ერთჯერადი აქტი და 1 ოქტომბრის გამარჯვებით ეს ვერ დასრულდებოდა და ვერ შემოიფარგლებოდა. დღესაც იმავე ბრძოლაში ვართ, დღესაც ეგზისტენციალური მნიშვნელობა აქვს ამ ბრძოლას და იმ ხალხის სიმრავლე და სულისკვეთება, რომელიც ისევ 1 ოქტომბრის ღირებულებებით და იდეალებით ცხოვრობს, მარწმუნებს, რომ ბრძოლის ამ ეტაპსაც დიდი გამარჯვებით და წარმატებით დავასრულებთ. რაც შეეხება თქვენს დასმულ კითხვას, ამ არჩევნების წინ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მოქმედი საქართველოს მტრებისთვის ძალიან მძიმე სურათი დაიდო, ესე ვთქვათ, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ხილვა ასეთ მნიშვნელოვან სამიტზე და განსაკუთრებით ის შეფასებები, რომელიც ისმის საქართველოსთან მიმართებაში იმ ლიდერების და იმ ქვეყნების მხრიდან, სადაც საღი აზრი ჭარბობს და სადაც იაზრებენ იმას თუ რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს თავად ევროპისთვის და ევროკავშირისთვის, რომ დღეს ევროკავშირს უფრო ჭირდება საქართველო, ვიდრე საქართველოს ევროკავშირი. გნებავთ ხაზი გაუსვათ ვიქტორ ორბანის განცხადებას, რომელმაც აღნიშნა, რომ მისაბაძი, გასაკვირი და შესაშური არის ის შედეგები, რასაც საქართველო აფიქსირებს პოლიტიკური სტაბილურობის კუთხით, ეკონომიკური ზრდის და ტემპის კუთხით და რომ ისინი მათ აინტერესებს სწავლობენ იმ ფორმულას თუ რამ განაპირობა ასეთი შედეგი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ხედავთ, რომ არის შეტევა, თავდასხმა, ზეწოლა საქართველოზე, შანტაჟი ქვეყნის შიგნით, ამხელა აგენტურული ქსელი ქვეყნის გარედან ასეთი ინტერესი, რომ საქართველოში მოხდეს დესტაბილიზაცია, მაგრამ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად ახერხებს იმას, რომ ინარჩუნებს ყველაზე ძვირფას მთავარს, მშვიდობას, რაზეც არის დაშენებული შემდგომში ყველა სხვა სიკეთე და რაც აისახება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპში, რომლის მაჩვენებლებიც ბოლო კვირაში უკვე გაზარდა, როგორც ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკმა 7%-მდე, ასევე აზიის განვითარების ბანკმა ნებისმიერ ყველა ობიექტური ესე ვთქვათ, შეფასებით საქართველოს არის მოწინავე ფართო რეგიონში, მთლიანად ევროპაში და ეს რაღაც ჰაერიდან არ მოსულა ცხადია, ეს არის სწორი, პრაგმატული პოლიტიკის შედეგი და თავარი ამ ყველაფრის საყრდენი არის მშვიდობა, რომელიც არის ასეთი ძვირფასი დღეს მთელს მსოფლიოში ამ ტურბულენციაში, ტურბულენტულ გარემოში, დიდი ცვლილებების, დიდი ომების, დაპირისპირებების ფონზე ჩვენი პატარა ქვეყანა ახერხებს, რომ იპოვოს ის საკუთარი მნიშვნელოვანი და ღირსეული ადგილი ამ ახალ მსოფლიო რეალობაში, რომელსაც მოაქვს ჩვენი ქვეყნისთვის ასეთი მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები. ჩვენ ახლა მივუახლოვდით ისეთ პოლიტიკურ ეტაპს, როდესაც სრულიად სხვა მოცემულობითში და პოლიტიკურ ველზე
ვატარებთ ადგილობრივ არჩევნებს, რომელიც მე მგონი მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე არ ემსგავსება არც ერთ ადგილობრივ არჩევნებს. ჩვენ გახსოვს ადგილობრივი არჩევნების მიმართ განსაკუთრებული აქტივობები იყო წლების წინ და იგივე თქვენ 1 ოქტომბერი აღნიშნეთ და 2012 წლამდე ნაბიჯები, რომელმაც საბოლოოდ შემდეგ უკვე თქვენ მიერ აღნიშნული საბოლოო გამარჯვება მოიტანა, თქვათ რომლის შემდეგაც დასრულდა სააკაშვილის პრეზიდენტობით მმართველობის პერიოდი და დაიწყო სხვა პერიოდი და იმ პერიოდში მე მახსოვს იგივე ოპოზიციისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა ჰქონდა ადგილობრივ არჩევნებს. ანუ ადგილობრივი არჩევნების მასშტაბი, ღირებულება, მნიშვნელობა პოლიტიკურ ჭრილში არანაკლები იყო საპარლამენტო. მესმის რომ საპარლამენტო ყოველთვის მაღალი, იმიტომ რომ ამაზე უზენაესი საკანონმდებლო ორგანო ქვეყანაში არ არსებობს. მით უმეტეს დღეს ჩვენი წყობა საერთოდ ამას ეფუძნება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იქ ჭიდილი, იქ გამარჯვება და თითოეული სავარძლის სამაჟორიტარო ადგილობრივ საკანონმდებლო სივრცეში მოპოვება იყო უნიშნულოვანესი და ასე ვთქვათ, კარგი გაგებით სამკვიდრო სასიცოცხლო პოლიტიკური ბრძოლა იყო და დღეს თითქოს ეს ოპოზიციური ველიდან არის კიდევ თითქოს არის თითქოს არც არის იქაც საერთოდ სრულიად სხვა დაგსაქსულობა აი ამ ფონზე გვაქვს ადგილობრივი არჩევნები რომელიც სრულიად არასტანდარტულია ნამდვილად არასტანდარტულია პირველი ალბათ 2012 წლამდე პოლიტიკური პროცესის და ოპოზიციის დღევანდელ ოპოზიციასთან შედარება არ იქნებოდა სწორი პირველ რიგში მიზნებიდან გამომდინარე. ადგილობრივი არჩევნების მიმართ აქტიურობებზე პოლიტიკური. კი, რა თქმა უნდა, მაშინ აქტორების მხრიდან. მაშინდელი პროცესებისგან განსხვავებით და მაშინდელი პროტესტისგან განსხვავებით დღეს ვინც წარმოადგენს საქართველოს მტრულად განწყობილ ძალებს აგენტურულ ქსელს მათ ძალიან კარგად იციან რომ მათ არ აინტერესებთ არჩევნები. დღევანდელი არჩევნები იმიტომაც არის ასეთი არასტანდარტული და ფაქტობრივად არ გვაქვს ჩვენ არჩევნები, ხო? გნებავთ პარტიული კუთხით, გნებავთ მერობის კანდიდატების კუთხით, გნებავთ ადგილობრივი წარმომადგენლების მაჟორიტარების კუთხით, კონკურენცია არ არის საერთოდ, ხო? ეს არ არის კარგი მოცემულობა ქვეყნისთვის, რომ არ არის არჩევანი და არ არის ჯამთელი კონკურენცია და ეს ამ ყველაფერს იქამდე მივყავართ, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის სწორედ რომ ამ აგენტურულ ქსელს იმდენად ჰქონდა მოცული და შეჭმული ოპოზიციური პოლიტიკური სივრცე რომ არ იყო ადგილი ჯამთელი ჯანსაღი ოპოზიციური ძალებისა რომლებიც იქნებოდნენ ასე ვთქვათ არგუმენტებზე დაფუძნებული კრიტიკით დაკავებული და საკუთარ წვრილს შეიტანდნენ ქვეყნისათვის უკეთესი გადაწყვეტილებების მიღებაში და არ იქნებოდნენ განწყობილი ასე ვთქვათ მხოლოდ იმით რომ რამენაირად ხელისუფლებისთვის ხელი შეეშალათ რომ ძალაუფლება მათ ხელში აღმოჩენილიყო. არაერთი არჩევნები ჩატარდა ადგილობრივი თუ საპარლამენტო საქართველოში, სადაც მიუხედავად ძალიან დიდი წნეხისა, ჩარევისა ქვეყნის გარედან, დიდი ფულის, პროპაგანდის, ყველა აკრძალული მეთოდის გამოყენებისა, მათ ვერ მიაღწიეს სასურველ შედეგს. დღესაც ძალიან კარგად იციან, რომ არჩევნების გზით, დემოკრატიული პროცესის გზით მათ არანაირი შანსი არ აქვთ იმისა, რომ მოვიდნენ საქართველოს ხელისუფლებაში, გნებავთ ადგილობრივ დონეზე თუ ცენტრალურ დონეზე საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში, ასე რომ ისინი თავიდანვე იყვნენ აწყობილი დესტრუქციაზე, არჩევნების შემდგომ პერიოდზე, დესტაბილიზაციაზე და მათ უბრალოდ საკუთარმა პატრონებმა განუსაზღვრეს როლები. ეს ოთხივე წარმონაქმნი, მათ შეუძლებელია რომ პარტიები უწოდოთ, ეს ოთხივე წარმონაქმნი არის კოლექტიური ნაცმოძრაობის სხვადასხვა ფლანგი, აქედან რამდენიმეს განუსაზღვრეს როლი, რომ ისინი უნდა შესულიყვნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, ხოლო ნაწილს განუსაზღვრეს, ასე ვთქვათ, დაავალეს ბოიკოტირება და ისინი არ მონაწილეობენ არჩევნებში. ეს არჩევნები დასრულდება ქართული ოცნების გამარჯვებით ყველა დონეზე, თბილისშიც, სხვა მუნიციპალიტეტებშიც და ძალიან სწრაფად ასევე უნდა მოხერხდეს და ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ ქვეყანაში იყოს წესრიგი. დღეს ქართული საზოგადოების, საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა არის
ქვეყანაში იყოს წესრიგი, კანონის უზენაესობა და შევინარჩუნოთ პოლიტიკური სტაბილურობა. თუ გვინდა ჩვენ სხვა გამოწვევებს, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, მათ წინაშე ვიყოთ ეფექტური და გავაგრძელოთ ეს განვითარების სწრაფი ტემპი, ამისთვის აუცილებელია შიდა პოლიტიკური სტაბილურობა და წესრიგი. რომ თითოეული დღე ამ გამოსვლების ამ დესტაბილიზაციის მცდელობების მოქმედებს ეკონომიკაზე, მოქმედებს ინვესტიციებზე და ეს არის მათი ამოცანაც, რომ რამენაირად ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ისინი ხო პირდაპირ არიან საქართველოს მტრები. ქართული სახელი და გვარებით თუ უცხოელებით თუ ასე შემდეგ ისინი არიან საქართველოს მტრები და ყველა მათი ნაბიჯი, ყველა მათი ქმედება ემსახურება ჩვენი ქვეყნის დაზიანებას და ჩვენი ქვეყნის ინტერესების ხელყოფას. შესაბამისად, არჩევნებზე მოუწოდებ, გამოვიყენებ თქვენის ნებართვით ამ საშუალებას და მოუწოდებ მოქალაქეებს, რომ ეს მოქალაქეობრივი ვალი მოიხადოთ, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ოპოზიცია და ოპოზიციური პოლიტიკური პროცესი საერთოდ არ არსებობს, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ გამარჯვება გარანტირებული, მიღწეული და ესე ვთქვათ, ჩვენი მონაწილეობის გარეშე ეს გამარჯვება არ დადგება. ამიტომ ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე და ამით ჩვენი წვლილი შევიტანოთ პოლიტიკური სტაბილურობის უზრუნველყოფაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი არჩევნები შედგეს, ჩაიაროს მშვიდობიან ვითარებაში და ამას უზრუნველყოფს სწორედ ჩვენი აქტიურობა, ქართული საზოგადოების ამორჩევლის აქტიურობა, რომელიც არის ერთადერთი რამის მხარეს. ეს არის ქვეყანაში მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნება. და ვინც უზრუნველყოფს ამას, ეს არის დღეს ამ ვითარებაში მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება, მისი წარმომადგენლებით იქნებიან ეს საკრებულოებში თუ მერობის კანდიდატები. ეს არის დღევანდელი მოცემულობა და არ არსებობს სხვა არანაირი რეალობა. ეს არის ერთადერთი მოცემულობა. ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ საუკეთესო მოცემულობა ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული პროცესისთვის და იმ ჩვენ ველოდებით, რომ ძალიან მალე არჩევნების შემდეგ მოხდება მნიშვნელოვანი პროცესის დაგვირგვინება, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის აკრძალვა და განდევნა ამ აგენტურული ქსელის ქართული საზოგადოებრივი პოლიტიკური სივრციდან, რაც უნდა გახდეს იმის საფუძველი და საწინდარი, რომ ქვეყანაში შეიქმნას რეალური ჯანმრთელი, ჯანსაღი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, რომლებიც მიიღებენ ამ ქვეყნის შენებაში, ამ ქვეყნის განვითარებაში მონაწილეობას და არ იქნებიან მოტივირებული და განწყობილი მხოლოდ და მხოლოდ ძალაუფლების წყურვილით, რასაც აქამდე ჩვენ ხედავდით. შესაბამისად, მნიშვნელოვანი არის ჩვენი მონაწილეობა, აქტიურობა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. ჩვენ მოქალაქეების ნაწილს გულისხმობ ცხადი. მე ისევ დაუბრუნდები შეკითხვის ამ ნაწილს და მაინტერესებს თქვენი პროგნოზი როგორია. ერთის მხრივ ვხედავთ ოპოზიციაში განხეთქილებას, ნაწილი ამბობს, რომ უნდა მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, მეორე ამბობს, რომ არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. აგერ მაგალითად გახარია საქართველოს პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრის კეკენაძის განცხადებით, აი ფრაზა არის, როდესაც საქართველოს საერთაშორისო ყურადღებას მოქალაქეებს მშვიდობიანი პროტესტების დამსახურებით ინარჩუნებს, კატეგორიულად მიუღებელია ნაციონალური მოძრაობის მცდელობა, ხელისუფლების დამხობის მოწოდებებით ოპოზიციური სივრცის დისკრედიტაცია მოახდინოს. ანუ იგივე ოპოზიციაში ჩვენ ვღებულობთ სურათს, როდესაც მოქალაქეებს, რომლებსაც აგერ საუბრობდა, აქვთ ერთი მოთხოვნა, იქ პროტესტი უფრო ისმის, ოპოზიციის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც ასევე გამოდიოდნენ რუსთაველის პროსპექტზე, აქვს მოსაზრება და პოზიცია, რომ არჩევნებში უნდა მიიღონ მონაწილეობა, აქ რამდენიმე პარტიაზე საუბარი მოგეხსენებათ და სხვა ნაწილი ოპოზიციური პარტიებისა ამბობს, რომ ბოიკოტი უნდა მოახდინოთ. ანუ მესმის და სწორად აღნიშნეთ, რომ ეს ჩვენი დემოკრატიული პროცესისთვის ძალიან ცუდია და შეიძლება რაღაც დეზორიენტაციასაც ქმნის ოპოზიციური ფლანგის მხარდამჭერებისთვის. ანუ ან ბოიკოტია, ან არჩევნებია. ორივე ერთდროულად როგორ არ ვიცი. მაგრამ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენ როგორ ხედავთ ზეგ არჩევნები როგორ ჩაივლის და ჩვენი ხვალინდელი პოლიტიკური დღის წესრიგის გაგრძელებისთვის რა პოლიტიკურ პროცესებს ვარაუდობთ? გახარიას წარმომადგენლების მხრიდან ეს წარუმატებელი მცდელობაა, რომ რამენაირად დისტანცირება მოახდინონ მარგინალური ძალებისგან, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა, ისინი
ჩვენ გახარია საქართველოსთვის არის ნაციონალური მოძრაობის განყოფილება. რაც არ უნდა განცხადებები აკეთონ და გაემიჯნონ განცხადებების დონეზე ესე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის კონკრეტულად ამ პარტიის მათი წარმომადგენლების მარგინალი წარმომადგენლების პოზიციებს ეს იქნება წარუმატებელი, იმიტომ რომ ქართული საზოგადოების თვალში მათ უკვე აქვთ საკუთარი ადგილი და საკუთარი სტატუსი, რომ ისინი არიან კოლექტიური ნაცმოძრაობის წარმომადგენლები და უბრუნდები იმას, რაც წინა კითხვის პასუხად მოგახსენეთ, რომ ეს ფუნქციები და ეს როლები მათ საკუთარმა პატრონებმა განუსაზღვრეს და ეს არ გამომდინარეობს მათი რაღაც არჩევანიდან. ესეც წინასწარ განსაზღვრული როლებია. რა თქმა უნდა, მიიღებენ ხა არჩევნებში მონაწილეობას თუ არ მიიღებდნენ. შეიძლება პირიქით ყოფილიყო, რომ კოლექტივს გახარიას და ლელოს არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და მიიღო თქვათ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მიიღეს იქიდან გამომდინარე, რომ ნაციონალურ მოძრაობას უშუალოდ ამ ბრენდს და ამ სახელს და ამ ადამიანებს აქვთ უმძიმესი შლეიფი, სისხლიანი შლეიფი, რასაც ქვია ამ ქვეყნის მმართველობის პერიოდში 9 წლის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობაზე მოსახლეობის წინააღმდეგ ჩადენილი არაერთი უმძიმესი დანაშაული, მკვლელობები, წამება, ადამიანის უფლებების სისტემატური უხეში დარღვევა, ქონების ხელყოფა, პირადი ცხოვრების ხელყოფა, ბიზნესის რეკეტი, მედიის მითვისება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ პირობებში მათ აქცენტი გააკეთეს შედარებით უფრო ესე ვთქვათ ნაკლებად მძიმე იმიჯის და მქონე ბრენდებზე, როგორც იყო თქვათ გახარია და ლელო, მაგრამ ესეც წარუმატებელი აღმოჩნდა, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არ არის საკითხი იმაზე, ვის რა ნომერი აქვს და ვის რა პარტიული ფერი აქვს. რა აქ არის შინაარსი საკითხი. საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი აღარასოდეს მიცემს ხმას იმ ძალებს, რომლებიც ემსახურებიან უცხო ქვეყნების ინტერესებს და არიან აგენტურული ქსელის ნაწილი. ზოგი ხელისუფლებაში ვნახეთ, ზოგი სხვა ფუნქცია ჰქონდა ამა თუ იმ ხელისუფლების დროს, მაგრამ შინაარსობრივად ისინი წარმოადგენენ ერთ ძალას და შინაარსობრივად ისინი დგანან ერთადერთ რამეზე, რომ ფულის პირადი კეთილდღეობის სანაცვლოდ ისინი ემსახურებიან უცხო ქვეყნებს ჩვენი ქვეყნის საზიანოდ. მას შემდეგ რაც ეს არჩევნები ჩატარდება და ჩვენ ვისაუბრეთ როგორი უცნაური შიდა პოლიტიკური ველია შექმნილი ამ არჩევნების დღეს და აღნიშნეთ რომ ის რაც პოზიციები აქვს ოპოზიციურ პარტიებს თქვენი ლოგიკიდან გამომდინარე ეს მათი არჩევანი არ არის, არამედ დამკვეთის არჩევანია და ეს პოლიტიკური როლია, ასე ვთქვათ. მეორე მხრივ თქვენ ახსენეთ სიტყვა ნაცმოძრაობის დასრულება და ამაზე აქცენტი გააკეთეთ საარჩევნო პერიოდის შემდეგისთვის. ჩვენ ამ არჩევნების შემდეგ, ადგილობრივი არჩევნების შემდეგ ისევ გვიწევს უკვე საპარლამენტო არჩევნები. ხო? გვაქვს 3 წლიანი პაუზა გვაქვს. ხო, 3 წლიანი პაუზა გვაქვს, მაგრამ მომდევნო აქტივობა ეს არის, ხო, ჩვენი უმთავრესი აქტივობა. კითხვა. ოპოზიციურ სივრცეშია ესეთი ურთიერთგამომრიცხავი პოზიციების ფონზე. ნაცმოძრაობასთან მიმართებაში თქვენი ორგანიზაციის ერთიანი ნეიტრალური საქართველოს განცხადებების და არა მხოლოდ თქვენი განცხადებების და პოზიციების და სურვილის შესაბამისად თუ კი ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში რაიმე სხვა საკანონმდებლო ქმედებებს ვიხილავთ და მეორე მხრივ თქვენ აღნიშნეთ რომ ცალკეულ ნაწილებად დაყოფილი ოპოზიციური პარტიების ჯამში მაინც თქვენ ამბობთ რომ ნაციონალური მოძრაობის თუ ეს ლოგიკა არის, მაშინ პირობითად ნაციონალური მოძრაობა როგორც ასე თუ არ ვიცი აიგრძალა ან საგამოძიებო საქმიანობიდან გამომდინარე რაღაც მომენტები გამოვლინდა რაზეც საუბარია და ეს ყველაფერი მოკლედ ფორმალურ სახეს მიიღებს. შეიძლება ამ პარტიამ არ არსებობს, მაგრამ სხვა პარტიები ხომ არის ასე ვთქვათ უკვე სადაც თუ ამ ლოგიკას მივყვებით, რასაც თქვენ ამბობთ, სადაც გავრცელდება საქმიანობა, ან კიდე სხვა პარტია შეიქმნება იმავე ჯგუფის მიერ ასე ვთქვათ. მოკლედ ეს რა შეცვლის
შეიძლება თუ არა გადანაცვლებით ჯამი პოლიტიკური და მეორე კითხვა აქვე გავაერთიანებ ჩვენი დიალოგის ბოლო კითხვა იქნება მე მგონი საერთო დროს გვეწურება მეორე ნაწილი როგორ ფიქრობთ აი მომავალ 3 წელიწადში რა შეიძლება ქართულ პოლიტიკურ სარბილზე იმიტომ რომ შიდა პოლიტიკურ პროცესებში შიდა პოლიტიკურ ველზე ჩვენ დიდი ხანია ველოდებით კიდევ ალტერნატიულ ახალ ცოცხალ ძალებს ალტერნატიული ძალები ვერ გაჩნდებიან სანამ ამ ველზე იქნება ეს აგენტურული ქსელი და ვიმეორებ ეს არ არის ჩვენ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ კონკრეტულად პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ჭრილში ჩვენ ვლაპარაკობთ მთელს ამ აგენტურულ ქსელზე რომელიც მოიცავს მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს ამ პოლიტიკურ წარმონაქმნებს მათ შორის NGO ეგრეთ წოდებულ NGO სექტორს და მათ გაგრძელებას ეგრეთ წოდებულ მედიაში ეს დიდი სისტემა იყო ეს დიდი მანქანა იყო რომელიც საქართველოში წლების განმავლობაში მუშაობდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს იყო 9 წელიწადი ისინი ხელისუფლებაში იყვნენ ამ ქვეყნის და მას შემდეგ რაც ქართულმა ხალხმა ისინი ხელისუფლებას ჩამოაშორა უკვე ოპოზიციიდან მოგვევლინენ როგორც სიმძიმე როგორც ბარიერი როგორც შემაფერხებელი ძალა ჩვენი ქვეყნის განვითარებისა და მართლაც გასაოცარია მთელი ამ 13 წელს თუ გადავავლებთ ჩვენ თვალს რამდენი ხელოვნური კრიზისი რამდენი რევოლუციური ფაზა რამდენი დესტაბილიზაციის მცდელობა გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ როგორი ზეწოლა იყო ქვეყნის გარედან როგორ მუშაობდა საქართველოში რამხელა ფული ტრიალებდა ამ აგენტურული ქსელის ხელში როგორ მოწამლეს ახალგაზრდები როგორ ჩამოშალეს და დაანგრიეს განათლების სისტემა ძალიან მძიმე პირობებში მოძრაობდა ესე ვთქვათ ჩვენი ქვეყანა წინ და ეს პირობები ეს ზემოთხსენებული ფაქტორები რომ არ ყოფილიყო ჩვენი ქვეყნის განვითარების დონე დღეს იქნებოდა გაცილებით უფრო მაღალი ვიდრე გვაქვს ახლა და ესეც საკმაოდ მაღალი ტემპია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეკონომიკური განვითარების ნაწილში თუ სხვა გამოწვევებთან გამკლავების ნაწილში მაგრამ ეს არის ეს იყო სიმძიმე სწორედ რაც არ გვაძლევდა ნახტომის საშუალებას ესე ვთქვათ ძალიან მძიმე განვლო ამ 13 წელიწადმა. ამ პროცესში რა თქმა უნდა დაიღალა ქართველი ხალხი მთელი ამ ისტერიის ყურებით, გამუდმებული შეურაცხყოფით, ცილისწამებით, თავდასხმებით რაც მოდიოდა ამ ძალების მხრიდან ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ და ჩვენი საზოგადოების წინააღმდეგ ღირსეულად ითმენდა ამას ქართველი ხალხი გამომდინარე იქიდან რომ ძალიან კარგად ვიცით და იცის ხალხმა რა ფასი აქვს მშვიდობას და ასე ვთქვათ საკუთარი მოთმინების ნერვების თუ ავიცი ძალიან სერიოზული კომპრომისების ფასად ჩვენი ხალხი ითმენს აი ამდენი ხანია და არის კაფიო დაკვეთა ხელისუფლების მიმართ, ვისაც 2024 წელსაც გამოუცხადეთ ნდობა დაუჭირეთ მხარი და იყო ძალიან მაღალი აქტივობა გახსოვთ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ახლაც მოახლოებულ არჩევნებზე ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ მისცემს ამ არჩევნებით ჩვენ მარტო მერებს და საკრებულოს წევრებს არ ვირჩევთ. ჩვენ ვაძლევთ კიდევ ერთხელ მანდატს და დაკვეთას ქართული ოცნების ხელისუფლებას რომ ერთხელ და სამუდამოდ დაასრულოს ეს ისტერია ქვეყანაში, იყოს კანონის უზენაესობა და დამყარდეს წესრიგი. წესრიგი არის ის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც მოგვიტანს შემდგომში პოლიტიკურ სტაბილურობას, ხელშეუწყობს რომ ურყევი მშვიდობა იყოს ჩვენ ქვეყანაში და ეს ყველაფერი ერთად კიდე მოგვიტანს და გადაითარგმნება ეკონომიკურ ზრდაში, ეკონომიკური ზრდის სწრაფ ტემპში და სხვა გამოწვევებთან, ესე ვთქვათ, გამკლავების და სხვა გამოწვევების გადაჭრის მიზნის მიღწევაში და საბოლოო მიზანი რაც გვაქვს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება
და ისეთ ნიშნულამდე მისვლა ჩვენი ქვეყნის განვითარებისა, საიდანაც ჩვენი უკან დახევა, ვინც არ უნდა დაგვიპირისპირდეს, იქნება შემდგომში შეუძლებელი. ეს არის ამ არჩევნების არსი და დაკვეთა ქართული ხალხის მხრიდან, რომ ეს იქნება კიდევ ერთხელ მინიჭებული მანდატი, რომ ეს ისტერია უნდა დასრულდეს, უნდა დავასრულოთ. ხალხს უნდა უთხრათ ბოლომდე სიმართლე. არ შეიძლება მივდიოდეთ თუ აგრძელებდეთ სვლას და ვლაპარაკობდეთ ისევ ევროკავშირში გაწევრიანებაზე, როდესაც ხედავთ, რომ ევროკომისიის პრეს-სპიკერი გამოდის და ამბობს, რომ ის უჭერს მხარს იმ ადამიანებს, ვინც 4 ოქტომბერს რუსთაველზე გამოდის, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ ის უჭერს მხარს საქართველოს დესტაბილიზაციას, არევას, რევოლუციურ სცენარებს, იმიტომ რომ სწორედ ეს არის 4 ოქტომბრის აქციის მთავარი სლოგანი და დაპირება, ხო, ბჭყალებში, რომ მათ უნდა დაამხონ ხელისუფლება. ხა, როდესაც ხედავთ, რომ ევროკავშირის ბიუროკრატია, ცალკეული სახელმწიფოების წარმომადგენლები, ოფიციალური პირები, ელჩები პირდაპირ არიან ჩართული, ღიად მტრობენ ჩვენ ქვეყანას და პირდაპირ არიან ჩართული სახელმწიფოს წინააღმდეგ ქმედებებში, არჩეული ხელისუფლების დამხობის ორგანიზებაში და დაფინანსებაში, გაუგებარია, მიუღებელია, კვლავ აგრძელებდეთ საუბარს ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ასე შემდეგ. ევროკავშირი არის თვითონ ურთულესი გამოწვევების წინაშე, საერთოდ იმ თარიღ იმ პერიოდში, რაც გვაქვს, ესე ვთქვათ, 2030 წელი აღებული ევროკავშირი რა მდგომარეობაში იქნება, იარსებებს თუ არ იარსებებს, ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის მატარებელი და შემცველი არის და არანაირი ნიშანი იმისა, რომ ევროკავშირში ვითარება განჯანსაღდება, არ არის. პირიქით, ნებისმიერი პროგნოზი ეკონომიკური კუთხით, პოლიტიკური სტაბილურობის კუთხით, ღირებულებით ნაწილში კიდევ უფრო რთული ვითარება იქნება წლების შემდეგ, იმიტომ რომ შეჭამა ევროპა არასუვერენულმა პოლიტიკამ მიიყვანა კატასტროფულ შედეგებამდე, ვასალურმა პოლიტიკამ ყველა მიმართულებით მიიყვანა კატასტროფულ შედეგებამდე, არის ევროპის ქვეყნებში და ევროპის დედაქალაქებში, ევროპული ქვეყნების დედაქალაქებში ცხოვრება და ყოველდღიურობა აღარ არის უსაფრთხო. იცით რომ დღე არ გავა რომ უკონტროლო მიგრაციის შედეგად ევროპაში შესულმა სხვადასხვა წარმომავლობის ადამიანებმა არ ჩაიდინონ დანაშაული, არ გაძარცვონ ობიექტები, არ დაჭრან, არ მოკლან, არ გაუპატიურონ ადგილობრივები. ხედავთ რა ხდება ენერგეტიკის მიმართულებით, არის კრიზისები, გაძვირებულია იქ საყოფაცხოვრებო ნებისმიერი პროდუქტი და კომუნალური ხარჯები. ხედავთ რომ ევროპა ვერ არის ეფექტური ვერცერთი გამოწვევის წინაშე, რაც მას წინ უდგას ქრისტიანული იდეოლოგია. ქრისტიანობა ჩაანაცვლეს ლიბერალური LGBT იდეოლოგიით, არ არის იქ ვერ ვიპოვით ისეთ ლიდერს, რომლებიც ესე ვთქვათ, პასუხობენ საკუთარივე მოსახლეობის ინტერესებს და დაკვეთას, ვიცით რომ ყველა წამყვან სახელმწიფოში ხელისუფლებაში არიან ძალები, რომლებსაც აქვს ძალიან დაბალი რეიტინგი და მხარდაჭერა, მიდის პირდაპირ ცენზურა, მიდის პირდაპირ ყველა დემოკრატიული პრინციპის გაუქმება, ებრძვიან პარტიებს, რომლებიც მათთვის წესრიგში არზიან და ახმოვანებენ ევროპელი ხალხების რეალურ ინტერესებს, ცდილობენ მათ აკრძალვას, მედიიდან გაქრობას. აგერ გერმანიაში სულ რამოდენიმე კვირის წინ ვიცით რომ ადგილობრივი არჩევნების წინ ოპოზიციური პარტიების 14 თუ 16 წარმომადგენელი ერთმანეთის მიყოლებით ჭალებში შემთხვევით გარდაიცვალა. ხედავთ რამხელა წნეხია პარტიაზე ალტერნატივა გერმანიისთვის, რომ მთელი ისტაბლიშმენტი მომართულია იმაზე, რომ ეს პარტია რამენაირად აკრძალონ და განდევნონ პოლიტიკური სივრციდან. და ამ დროს ეს ძალები იცლიან, რომ ამ მთელი წარუმატებლობების და მარცხის ფონზე საქართველოში ამ ჩვენ პატარა, მაგრამ ძლიერ დიდარ, ისტორიულად დიდარ ტრადიციებით კულტურის მატარებელ ქვეყანას, რომელზეც ძალიან კარგად თქვა ბატონმა ყაველაშვილმა ერთ-ერთ ინტერვიუში რამოდენიმე დღის წინ, რომ 1700 წელია ქრისტიანული საქართველო არსებობს და იარსებებს მას შემდეგაც, რაც ევროკავშირი აღარ იქნება კიდევ დიდი ხანი იარსებებს ჩვენი ქვეყანა, იმპერიები დაინგრა და დაიშალა ჩვენ თვალწინ, ჩვენი პატარა ქვეყანა კი
გადარჩა დღემდე მოვიდა და ისევ იმ ფასეულობების და ღირებულებების ერთგულია, რამაც აქამდე მოიყვანა და ეს არის სწორედ გასაღები იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩება მიუხედავად ამ არაერთი მხრიდან საქართველოს მტრების მოზღვავებისა, ზეწოლის, შანტაჟის და ეს რაც არ უნდა ესე ვთქვათ, ეს არ არის ცარიელი პათეტიკა, ეს არის ფაქტი, რომ სწორედ ის რომ ქართველი ხალხი არის ერთგული საკუთარი ისტორიის, საკუთარი ტრადიციის, საკუთარი ღირებულებების და ქრისტიანობის დღესაც და მომავალშიც იქნება იმის გარანტი, რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩება და გააგრძელებს საკუთარ ღირსეულ არსებობას, მოიპოვებს საკუთარ ღირსეულ ადგილს ახალ მსოფლიო რეალობაში.